ვიცე-პრემიერი ხო სწორად მახსოვს, აი ჯერ მინდა რაღაცნაირად სანამ გადმოვალ დღევანდელობაზე გაიხსენოთ ის პერიოდი. მე ვახსენე ხა ჩემ შესავალ ტექსტში, რომ თებერვლიდან მოყოლებული, როგორ უკვე ძალიან ღია იყო რუსეთის მიზანი, მაგრამ აი ჩვენ წინასტუმარი ამბობდა, თებერვალი კი არა, 2006 წლიდან უკვე ძალიან ესეთ ღია იყო მისი გეგმა. აი პირველად როდის გაიგეთ, რომ უკვე ან მანამდე ვინდა როგორ მოგაწოდათ ინფორმაცია თქვენ გუნდში, როგორ გაიგეთ, რომ უკვე რუსეთის სამხედრო აგრესია დაიწყო და არ ვიცი რა იყო პირველი რეაქცია, სად იყავით იმ პერიოდში, ეს მაინტერესებს. მოგესალმებით, მადლობა თქვენთვის. პირველ ყოვლისა, მე რაც უნდა აუცილებლად აღინიშნოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ კაზუისტიკის ამბავი არ არის. ომი დაიწყო 7-ში და არა 8-ში. 7-ში, კი, ცხადია. ხო, ამიტომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი ამ თარიღს, ომის დაწყების თარიღს, ანუ ფართემასშტაბიანი ფაზის, ომის ფართემასშტაბიანი ფაზის. ეს ამ სიტყვებსაც აქვს თავისი დატვირთვა, იმიტომ რომ მანამდე დაიწყო რუსეთმა ომი, ოღონდ ეს იყო კიბერშეტევის სახით, რომელიც დღეს აღიარებულია როგორც ომის ფორმა. და ასევე ის დაბომბვები, რაც იყო, ის ფაქტიურად აგრესიის, ანუ ომის წინსწრები ფაზა იყო. მაგრამ ფართე მასშტაბიანი, აი არასამშვიდობოები უკვე 7-ში. ხო, ანუ ხა როცა სოფელს გიბომბავენ და შენი სამხედრო კვდება და მშვიდობიანი მოქალაქე იჭრება და კვდება, ხა ეს ომი აბა რა არის, ხო? მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ ფართე მასშტაბით. ამას ვიღაცები ისე რა ჰარი-ჰარალეთ უყურებენ, ნუ აი მე რა და მოგეთფინა და რაღაცა. ამას ამებს ვითმენდით მართლა. და ამას ვითმენდით თელის წლები, სულ ვითმენდით. მაგრამ ის რაც 7-ში დაიწყო, იმის მოთმენა შეუძლებელი იყო. ანუ ან იმას მოითფენ, ეს იმას ნიშნავს, რომ დაიხურე და სახში წადი, რომ იტყვიან ხელისუფლება თუ ხარ და დანებდი და გამოაცხადე კაპიტულაცია, ან როგორც იქცეოდა ჩვენი მამაპაპა, ხო? იმას ხო არ ზომავდა, ხო? არახან ის დიდია, ამიტომ აღარ შევეწინა აღდეგო, ამიტომ აღარ დავიცვა ჩემი ოჯახი. აი როდის გაიგ რა სიტუაციაში იყავით ეს? 7-ში უკვე ფართე მასშტაბიანი ფაზა დაიწყო უკვე 7-ში ღამით, 12 საათს წუთები ეკლდა, ოღონდ 7-ია ესა. ანუ 1 საათით ადრე დაახლოებით, როცა უკვე როკის გვირაბი გაძეზგილი იყო რუსული ჯავშან ტექნიკით და აი პირველი ტალღით, რაც უკრაინაში გაითამაშეს, ამოსაცნობი ნიშნების გარეშე ჯარისკაცები იყვნენ აი ამ პირველ ტალღაზე. რატო? იმიტომ რომ პირველი ტალღა რო ჩვენ რო მიგვეშვა და გაგვეტარებია, იმას კი არ იტყოდნენ რუსეთმა დაგვიპყრო. არა, ჩილო კავკასიელებმა, ვიღაცებმა, ყალებში, ოსებმა, ჩეჩნებმა, ვიღაცებმა იქ გაწმინდეს, ქართველები გავიხსენოთ სეპარატისტების ლიდერის განცხადება, რამოდენიმე დღით ადრე ღიად გააკეთა, რომ ჩვენო გავწმენდთო აქაურობასო, სოფლებსო, გავპირდაპე, აი ამ ტერმინებით ილაპარაკა. გამიგეთ, იტყოდნენ რომ ჩვენ რომ არაფერი არ გაგვეკეთებია და სამხედრო აგრესიაზე, სამხედრო ძალითვე არ გვეპასუხა, რაც იყო ჩვენი უფლება კი არა, მოვალეობა, აბა ხელისუფლებაში ბატონ გიორგი, აი რომ გაიგეთ რომ ღამე წუთები რომ აკლდაში, აი დარეკ პირველ რიგში დაურეკეთ ჩვენს პარტი, აი რა მოხდა, როგორ წავიდა, აი უბრალოდ შიდა სამზარეულოში პირველი იყო გარკვევა, კი პირველი იყო ნამდვილად იმის გარკვევა, რომ ეს ნამდვილად ხდება თუ არა და ვართ ამ გარდაუვალი აუცილებლობის და მოვალეობის წინაშე, კონსტიტუციური მოვალეობის წინაშე, რომ შეიძლება შიდა, ანუ სადაც დაზვერვა ხო არის გადაჭერები, რომ იტყვიან სატელეფონო საუბრები, აი ამ რაციებს რომ ეძახით კავშირ გამოვიდა. ან გადამოწმება წავიდა. გადამოწმება, ხო, აბა ხა ამის გარეშე შეუძლებელია, ხო? და რა თქმა უნდა მოვიდა სამხედრო ძალები მზატყოფნაში, ხო, მე მაშინ თავდაც მინისტრი არ ვიყავი, ევროპასა და ნატოში ინტეგრაციას კურირებდი, ასე ვთქვათ, როგორც ვიცე-პრემიერი და ნუ ჩემი საქმიანობა იყო აი შიდა კოორდინაცია, რომ ყველა სტრუქტურას ამ მიმართულებით გვემუშავა, ხო? და დაგვეკმაყოფილები იქ ნატოსთან რა დოკუმენტებიც ჰქონდა, ევროკავშირთან რა ვალდებულებებიც ჰქონდა და ერთად მივდიოდი თქო კანონმდებლობის ჰარმონიზაცია იქნებოდა თუ სხვა ამ საკითხებში, ამიტომ აი ამ სამხედრო უშუალო კომპონენტს მე ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ ეს მე ამაში არადოდ სახელი აქვს. აი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებიდან ვის დაურეკეთ პირველ, ან ვისთან გახოდით კონტაქტზე და რა უთხარით? გადიოდა უკვე პრეზიდენტის დონეზე, რა ქა, ხო, ანუ ელჩები ფიქსირად და უკვე პრეზიდენტის დონეზე, პრეზიდენტი არა, ვიდიოდა შეტყობინება ყველგან. რა თქმა უნდა, რომ აი რასაც ვამბობდით, რომ ამას იზამენ. ხო, მანამდე. და ამას ვამბობდით. აი ხლა ვინმეს თუ არ დაეზარება, გნებავთ ამ საუბრის შემდეგ, აღარ ვლაპარაკობ მიხელ სააკაშვილზე, იგივე ნატოს სამიძე ბუქარესტშიო. პირდაპირ ეუნებოდა პირდაპირი ტექსტით პრეზიდენტ სააკაშვილი, რომ თქვენ თუ ახლა მაპს არ მოგცემთ, რაც იქნება იმის ნიშანი, რომ თქვენ ხართ სუსტები.
და თავი არა გაქვთ და ერთი ადგილი არა გაქვთ, ხო? მაშინ ამას რუსეთი აღიქვამს როგორც თქვენ სისუსტეს და გამოწევათ იმათ, რომ აი ხლა არის მომენტი, რომ შეუძლიათ და ეს მოხდება და მე საქართველოს შემდეგ ამას დიახ არ ჯეროდათ. აი ქალბატონ ნატალია მიცხოვრობს და ხო და მეო საქართველოს შემდეგ იცოდეთო რომ ყირიმი მოხდებოდა ამას მიხელ საქართველოს მოხდა და უბრალოდ რო დავანებო თავი პრეზიდენტს, აი ვინმე მაკრიფოს YouTube-ზე გიორგი ბარამიძე ერთ-ერთი პირველი რასაც ამოაგდებს არის ჩემი ინტერვიუ CNN-თან და ჩემი BBC-ზე ერთ-ერთი ყველაზე ესეთი რა პერიოდში იძახით ამამდე 3-4 როგორ ომამდე 3-4 თვით ადრე აი სტივენ საქერი რო არის აი ჰარტოქს რო როგორ საჯაროთ ანუ ხო და ბოლობანი რო ასე ვთქვათ გამწურა აი ამ ჰარტოქში ეს აქედან იქიდან ჩვენ საკითხებზენ როგორც იცით ეს ძალიან ისეთი საუბარია ბოლო რა გინდათო რომ მკითხა უთხარი რომ რა გვინდა და იწება ომი, რუსები იწებენ. აი, რო შეხედოთ, ყველაფერი მიუთითებს იმას, თუ ბრმები არა ვარ. რომ ომი ახლა გავარკვიო. დაასრულე, ეს პრავდა. თუ დასავლეთს უნდა რომ ეს ომი არ დაუშვას, ახლა იმოქმედოს. აი ეს იყო ჩემი როგორც საქართველოს ვიცე-პრემიერ-მინისტრის BBC-ს ჰარტოქსზე პირდაპირ ეთერში 3-4 თვით ადრესდება ეს. არ შეერო ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს. არ შეეროდათ თუ არ უნდათ სადღაც გულისიგმა შეეროდათ არ უნდათ რუსეთთან ღია კონფრონტაციაში შეხო. როგორ ფიქრობთ? როდის არის ხოლმე როცა ადამიანი რაღაცა სუც ხედავს, მაგრამ აი არ გინდა რომ ეს ბოლომდე დაიჯერო, რომ ეს შენ თავს. ხომ არისო ის მომენტიც რომ რუსეთი დიდი სახელმწიფოა და მოდი ნუ დაუპირისპირდებით ეს თემაც. ყველაფერი იყო, კომპონენტი ერთად იყო და ისიც იყო რომ დამთავრდა ეს ცივი ომი და აღარ გვინდა ეს ცივი ომი რა, დაიღალა ეს ევროპა, დაიღალა ეს დასავლეთი ამ ცივი ომით, ამ რუსეთთან კონფრონტაციით და არ გვინდა და მიუხედავად იმისა, რომ ამის ნიშნები არის აშკარა, მოდი ამას ასე ნუ აღვიქვამთ. არა და მანამდე იყო პირდაპირი აგრესია, გაგახსენებთ როდის იყო პირდაპირი აგრესია? ჩვენი საპილოტო უპილოტო აპრილში გვანაკუს წამოაგდეს საქართველოს საჰაერო სივრცეში. ეს არის სამხედრო აგრესია. მოვითმინეთ. რუსეთის საინჟინრო ჯარებმა, არა სამშვიდობოებმა, ჩვეულებრივმა რეგულარული ჯარის ერთ-ერთი ქვედანაყოფია საინჟინრო ჯარება შემოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, იქ სამშვიდობოები საერთოდ არაფერს არ ჩვეულებდნენ, შემოვიდნენ და დაიწყეს რკინიგზის აღდგენა. ხო გახსოვთ ეს ამბავი? ჩვეულებრივი აგრესია. მოვიდნენ. ამ ყველაფერზე ხო? ამას ყველაფერს ვეუბნებით, ხო რომ სანამ არ იყო უშუალო სამხედრო აგრესია. შემდგომ სამხედრო ბაზები, აი ეს საცავები იმისთვის, რა ქვია, საწვავისთვის, ანგარები, ტანკებისთვის, აშენებენ და ჩვენ დაზვერვა აწვის ინფორმაციას, რომ ყავს აი ამ სეპარატისტებს, თქვა, სამი ტანკი აშენებენ 100-ისთვის. და ის 100-ისთვის რო აშენებს ანგარს და საცავს, ხო, იქ გაჩდება ის 100-დან. დღეს ხელმოვლებაზე გადმოვიდეთ. 13 წლის ხანზე. ამას ყველაფერს იგნორირებას უკეთებდნენ და იყო ეს ამბავი, რომ აი მაინც ემოციები ასე შემდეგ ამიტომ და ამიტომ ჩვენ ბოლო მომენტამდე ესეც იყო, რომ აი ამოსაცნობი ნიშნის გარეშე რო შემოვიდნენ, ჩვენ არ გვითხოვთ, რომ რუსებს ვებრძვით. ჩვენ გვინდოდა რომ ეს ტალღა იქნება მოვიგერიოთ, აი ეს სცენარი აქვს, რომ აი ამ თუ ამ ტალღას მოვიგერიებთ, იქნება ფართე მასშტაბიანად ბოლომდე მიღაბ მოხდილი, არ წამოვიდეს ჩვენ წინააღმდეგ, იმიტომ რომ ჩვენი მეგობრებიც ამას გვეუბნებოდნენ და აი ესენი რომ დავამარცხეთ, მე მიიღო როგორც ჩანს პუტინმა გადაწყვეტილება, რომ ბოლომდე წავიდეს, ანუ უკვე ბოლომდე ჩამოიხსნა და წამოვიდა. ცხადია, კიდე უფრო დიდი ზარა. ნაბიჯ იყო, მაგრამ აი მართლა ნატალიმაც აღნიშნა და ნატოს ში გაწევრიანების საკითხი ერთ-ერთი ალბათ ყველაზე მსხვილი კომპონენტი იყო. ჩვენ ან ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ელჩი იყო ქალბატონი ნატალია და აი ძალიან კარგად პროფესიულად ან დაცლილად პოლიტიკისგან რო შევხედოთ მის ანასაუბრებს, ძალიან კარგად საუბრობდა, რო გადიოდა უთხარი კიდევაც, რომ ძალიან სწორი აქცენტები იყო, როგორც არასდროს ყალებში რუსებისთვის სახიფათოდ მიუახლოვდით ნატოს წევრობას. ხო და რა პროვოკაცია რა არის ცით? ქართული სახელმწიფოს წინსვლა და წარმატება და იმ მიზნების მიღწევა, რომელიც გვაქვს ჩვენ, არის რუსეთისთვის პროვოკაცია, გამიგეთ? და აი დღეს საქართველოსში ხელისუფლება არის ნამდვილად მოღალატული, რომელიც ერთის ხრივ რუსეთ პუტინს ამ ციცხლიან ხელებს ბანს და პირს ბანს და ამბობს, რომ თურმე ჩვენ დაიწყეთ ომი და მეორე ხრივ ლაპარაკობს იმას, რომ ჩვენ თურმე რაღაცნაირად ხელი შეუწყოთ, თორე
იმათ ომის დაწყებაში არ უნდა ახსენეთ ძველი ხელისუფლება გადმოგვიდებმა დააწყები ბატონო გადმოგვიდეთ 13 წელს თავზე დღეს აღარებაში რომ ისევ ახსენეთ თქვენი პარტია სამშობლოს წინაშე ირაკლი ბახიძემაც ისევ ახსენეთ თქვენი პარტია ღარიბაშულის ძველი განცხადებაში უკიდურესი ნაძირლები არიან ხალხო ეს და გავიგოთ რომ ამბობენ ბატონო გიორგი სამშობლოს და ადანაშაულებ შვიდობიანი პოლიტიკა პრაგმატული აი ეს მითხარით აი შვიდობიანი და პრაგმატული პოლიტიკაო ჩვენი მოქალაქეები როცა უყურებენ უსმენენ აი ხომ არ ფიქრობთ რომ იმ ხელა დიდი მნიშვნელობა სამხედრო აგრესია რადგან არ არის აი რაღაცნაირად ოცნების აი ამ პოლიტიკას ომი მაინც ხომ არ დაიწყო ეს აი ამ ადამიანებს დასეთქვით აი რასაც ასალალმაშიძე ლაპარაკობდა ერთ-ერთზე აი გაიხსენოს ხალხმა ასალალმაშიძის ნასაუბრები რომ ჩვენთან ომი ხომ მაინც არ დაწყებულა ხო აი ეს დანარჩენი იყო აი დაქცეული აჭარა ერთი ქუჩა იყო სადაც მისი შვილი დადიოდა თავის ლამბორჯინი თუ ფერარით და ომი ხომ მაინც არ არის ამას ამადლიდა თელს ჩვენს ამ კუთხეს ამ ხალხს და ეს იყო მისი თავი არ გონდა რომ გეგონება ვინმეს უნდოდა რა მაშინ რა 92 წელს რო დაგვესხნენ თავს რა მაშინ რუსეთის გენშტაბის და ორგანიზებით და დაგეგმარებით არ ხდებოდა ეს ყველაფერი და თავიდან ბოლომდე რუსების უშიშროების სამსახურის არ მიყავდა ეს ყველაფერი იგივე სეპარატიზმი იგივე დაპირისპირება იგივე სამოქალაქო ომის საქართველოში ინსპირირება ყველაფერი მიყავდათ იმის გამო რომ საქართველო დაეშალათ დაეკუცმაცებიათ და დღესაც იგივე საკეთებენ აი დააკვირდით ხალხის გახლეჩა ორ ნაწილად ხელისუფლებაში რო ხარ შენ გაქვს მეტი პასუხისმგებლობა აი მე მაგალითად ოპოზიციონერი ვარ და რაღაცას ისეც ვერ ვლაპარაკობ რაც არ უნდა მაგრამ ხელისუფლებაში რო ხარ შენ 100ჯერ 1000ჯერ მეტი პასუხისმგებლობა შენ ხარ შენ უნდა იყო გამაერთიანებელი შენ უნდა ეძებდე შენს ოპონენტთანაც თუნდაც ამ საკითხში ამ ერთ ხო აი ამ საკითხზე გახარეთ სამ დრო პარტიული უნდა ეს არის საკითხი რა თქმა უნდა ეს არის ერთი კითხვა კიდევ და რეკლამაზე უნდა გავიდე ჩვენ დრო აი ეს ადამიანები რო ამას კადრულობენ მე უბრალოდ უნდა რომ წარმოგიდგენ ნიოს რა ხალხთან გვაქვს საქმე რა არსებობს ხვალ რომ შეიცვალოს ხელისუფლება ხვალ რომ შეიცვალოს ბოლო კითხვა მაქვს უნდა დავასრულოთ ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში დიდი ალბათობით რომ კოალიციური მთავრობა იქნება დაუშვათ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ახლა როცა რთულ სიტუაციაში ვართ ხო ანუ ეს არნიშნავს ომი რომ არ ყოფილა რომ ანუ თუნდაც მხოლოდ ეს მიმართულება ავიღოთ ეს არნიშნავს რომ კარგად ვართ ყოველდღე იტაცებენ ლამის ჩვენს მოქალაქეებს და ანუ ეს პრობლემა კიდევ უფრო დამძიმდა ჩემი რიგით მოქალაქის აზრით, როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ამ სიტუაციაში, აი თქვენი ხედვა რა იქნება? პირველ რიგში, ესეც უნდა ვთქვა, აი ამ ჭყალებში, ასეთი მშვიდობიანობის პერიოდში, როცა მკვლელობები, გატაცებები და ეს უბედურებები, რო თქვენ ყოველდღე სამწუხარო აჭრილობაზე, კიდევ უფრო მეტ ჭრილობას ამათ იქცა, ჩვენ დავკარგეთ ოკუპაციის ხაზის გადმოწევით იმხელა ტერიტორიები ერთად რო გაერთიანოთ ცხინვალი, ქალაქი ცხინვალი და ქალაქი სოხუმი. აი ხალხმა რო იცოდეს, რამდენი ტერიტორია, რამდენი მილიონი კვადრატული მეტრი გვაქვს დაკარგული, ხო? რეალურად ესე. სად წარმოგიდგენიათ? აი ოღონდ ძალიან მოკლედ მითხარით, გამოსავალი, ახლა როცა უფრო ვითარებაში ვართ რეალურად. გამოსავალი არის ორ რაღაცაში. ანუ ესე სტრატეგიულად რო ვიმატოთ, ერთი საქართველო უნდა იყოს ძლიერი დემოკრატიული სახელმწიფო. ქართული ზურაბჟვანიას დავესაცხები ისე ქართული მაშასადამე ევროპული სახელმწიფო ცივილიზებული ოღონდ ის რასაც აშენებდა მიშას და ზურას მთავრობა დასაწყისში აი თავი აი ეს იყო პირველი რაც იყო მოტივი ეს იყო ძლიერი სახელმწიფო და მეორე რა არის და მეორე მეთოდურად იმ რესურსის გამოყენება, რასაც ქვია ჩვენი პარტნიორების ზალა, მშვიდობიანი ზალა, რომელთა ჩვენ არ თანამშრომლები, არ ვარ თანმიმდევრულები. როგორ უნდა უთხრა შენ რომ დამიცავი რუსეთის აგრესიისგან, როცა შენ სახში ლაპარაკობ და გარეთაც ლაპარაკობ, რომ თურმე მე დამიწყია ომი, ანუ შენ თავრობას ადანაშაულებ, ოღონდ შენი ოპონენტი რაღაცნაირად გააშავო და ლაპარაკობ, რომ საქართველომ დაიწყო ომი და პროვოცირება მოახდინა და აი ეს არის ორი მიმართულება, კი ბატონო. ფრონტი, რომელზეც საქართველო უნდა იყოს წარმატებული.